როდესაც იზრდებოდით, ვინ იყო თქვენი რჩეული ცენტრალური მცველი? ბავშვობაში თავდამსხმელი ვიყავი. ამიტომ ცენტრალურ მცველებზე არ ვფიქრობდი. თუმცა, როდესაც ცენტრალური მცველი გავხდი, ჩემთვის მისაბაძი ფიგურები ტიაგო სილვა, ვან დაიკი და რამოსი იყვნენ. დიახ, ჩემთვისაც. ბავშვობაში ტიაგო სილვა და რამოსი მომწონდა. რომელია თქვენი რჩეული გასვლითი სტადიონი? ლივერპულის სტადიონს რა ქვია? ენფილდი? ენფილდი. ვინ არის ყველაზე უხერხული თავდამსხმელი, ვის წინააღმდეგაც გითამაშიათ? არ ვიცი. ერლინგ ჰოლანდი იქნებ. დიახ, რადგან პრემიერ ლიგაში ყველა თამაში ხვდები ერთ თავდამსხმელს, რომელიც ძალიან კარგია. ჩემი აზრით ასეთი ალექსანდერ ისაკია. ჩემთვის ასეთი თავდამსხმელი პრემიერ ლიგაში ერლინგ ჰოლანდია. არსენალში აქამდე გატარებული დროის განმავლობაში რომელია თქვენი რჩეული მომენტი? ასეთი ჯერ არ მომხდარა. აქამდე საუკეთესო მომავალში მოხდება. აქამდე ჩემთვის საუკეთესო მომენტი ჩემი დებიუტია. დიახ, ჩემი დებიუტი. შენ რა სიტყვი, გაბრიელ? მეც ჩემი დებიუტის თქმა მინდა, თუმცა ტოტენჰემთან გატანილ გამარჯვების გოლსაც გამოვარჩევდი.